თბილისი ოფენიარი როგორც კი აღნიშნეთ 15 წლის იუბილეს აღნიშნავს წელს და თავიდანვე 2009 წელს როდესაც დაიწყო ფესტივალი თავისუფლებასთან ერთად იდეა იყო მუსიკალური ბრავალფეროვნება. აი სწორედ ამიტომ წელსაც რა თქმა უნდა 4 სცენით და როგორც აღნიშნეთ 60 მეტი არტისტით არის ფესტივალი წარმოდგენილი. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი მუსიკალური მიმდინარეობის მოყვარულს აქვს საშუალება იმის, რომ თავის საყვარელი არტისტი მოისმინოს ან ფესტივალზე უშუალოდ აღმოაჩინოს, ხო? 4 სცენა არის: მთავარი სცენა, ზინგერის სცენა და ღამის სცენები, ხიდი და ზიონი. მნიშვნელოვანია, რომ იწყება ფესტივალი, ანუ პარასკევს 21 ივნისს, როდესაც გაიხსნება ფესტივალის კარი, ფაქტობრივად უწყვეტ რეჟიმში მუშაობს 3 დღის განმავლობაში ფესტივალი და ფესტივალზე ყოველწლიურად ჩვენ ახალ-ახალ ნაკადებს ველით ხოლმე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, სადაც განსხვავებული შეიძლება აზრის მქონე ადამიანები იყვნენ, მაგრამ ერთიანდებიან ძირითადი ღირებულებების და პრინციპის გარშემო და აი სწორედ ეს არის თავისუფლება, მრავალფეროვნება და ტოლერანტობა, იმიტომ რომ მე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად მგონია, რომ საზოგადოება არის ზუსტადაც მრავალფეროვანი და თავისუფალი და ტოლერანტული, მაგრამ რაღაცები გვიშლის ხოლმე ხელს, თუმცა თბილისი ოფენიარი არის ზუსტად ის ადგილი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ სოციალიზაციის მაქსიმალური პროცენტი მიიღონ, ასე ვთქვათ, და გამოხატონ საკუთარი თავები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ფესტივალის დაწყებამდე რჩება დაახლოებით 2 თვე. სამზადისის შესახებ რომ გვიამბოთ, როგორია სამზადისი? ზოგადად, როგორც კი სრულდება ფესტივალი, ფაქტობრივად ორ კვირაში იწყება შემდეგი წლის დაგეგმვა ხოლმე. ჩვენ მარტში გამოვაცხადეთ ლევანდელი ფესტივალის ლაინაპი და უკვე ბუნებრივია დაიწყო უშუალოდ ლისი ვანდერლენდზე ტერიტორია, სადაც ბოლო რამდენიმე წელია ფესტივალი ტარდება, ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაწყებულია. იმიტომ რომ თქვათ, წლიდან წლამდე რაოდენობა იზრდება ადამიანების, ბუნებრივია, რომ ეს არ არის მხოლოდ მუსიკალური ფესტივალი, ხო, ადამიანებს ჭირდებათ სხვა თავშესაქცევი აქტივობები და ჩვენ ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ აი ეს ამ კუთხითაც განვავითაროთ ფესტივალი და რაღაცა უფრო მეტი აქტივობები შევთავაზოთ ფესტივალის სტუმრებს. დაწყებულია აქტიურად და ხო, გადასულები ვართ უკვე აქტიურ ფაზაში, ასე ვთქვათ, მომზადების. ქალბატონო სოფო, კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ თბილისი ოფენიარის ისტორიაზე და მისი დაფუძნების იდეაზე, ვახსენეთ, თქვენც ახსენეთ ეს, რომ 2009 წელს დაიწყო ფესტივალი, წელს 15 წელი უსრულდება, ასე ვთქვათ. როგორ შეაფასებდით განვლილ წლებს? აი 2009 წელს მე ძალიან ცხადად მახსოვს, როცა დაიწყო, მე ვხედავ იმისა, რომ ეს იდეა მე არ მეკუთვნის, რომ ფესტივალი შექმნილიყო, ანუ 2009 წელსვე ჩავერთე ფესტივალში სამუშაოდ და დღემდე მომყვება ის ემოცია, რომელიც 2009 წელს მივიღეთ, ანუ როგორც ფესტივალის მომუშავე ადამიანმა და ასევე როგორც მსმენელმა, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში მანამდე ესე არ იყო საფესტივალო კულტურა ობიექტური მიზეზების გამო და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც გადაბმულად 3 დღის განმავლობაში გაშლილ სივრცეში ადამიანები მოდიოდნენ და უსმენდნენ იმ მომენტში შეიძლება აბსოლუტურად უცნობ მუსიკალურ ჯგუფებს. მაგრამ აი ეს იდეა რაც ჩაიდო თავიდანვე ზუსტად, რომ რაღაცნაირი ალტერნატიული თავისუფალი გარემო, რომელიც დახვდებოდათ ადამიანებს, აი 15 წლის თავზე შეგვიძლია შევაფასოთ, რომ ზუსტად ასრულებს თავის როლს, იმიტომ რომ აი ამ 15 წლის განმავლობაში რაღაცა ბევრი ადამიანი ეზიარა, შეგვიძლია ვთქვათ, პირველ რიგში ზუსტადაც რომ მუსიკალურ ფესტივალის კულტურას, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო მოხვედი მოისმინე კონცერტზე, ვთქვათ, რომ რომელიმე არტისტი მერე წახვედი. ანუ რაღაცნაირი მთლიან რიტუალია, ასე ვთქვათ, და მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა ასაკის ადამიანები, სხვადასხვა შეხედულების ადამიანები მოდიან თბილისი ოფენიარზე იმისთვის, რომ არ ვიცი, თუნდაც გაცვალონ თავიანთი აზრები და იცით რა, დავაკვირდით ხო, რომ აი ფეხბურთმაც აჩვენა, რომ რაღაცა საერთო სიხარულის განცდები ძალიან გვაკლია საზოგადოებას და თბილისი ოფენიარი აი ამ 15 წლის განმავლობაში ცდილობს, რომ აი წელიწადში ერთხელ, აი ამ 3 დღის განმავლობაში ეს საერთო ჟრიამული სიხარული ხო გამოახატინოს ადამიანებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მუსიკა ნამდვილად ათავისუფლებს. რამდენადაც ვიცი, უკვე რამდენიმე წელია პროექტის ერთ-ერთი ფესტივალის ერთ-ერთი მხარდამჭერი არის ევროკავშირი. აი ამ თანამშრომლობის შესახებაც რომ გვიამბოთ.
კი, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ფესტივალი თავიდანვე იდეაში დაფუძნებულია, როგორც არაერთხელ აღნიშნეთ, აი ამ თავისუფლებას და ღირებულებებზე, ხო, რომელიც კავშირშია ზუსტად რომ ევროკავშირთან. მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები აქტიურად მეგობრობენ ფესტივალთან და არის სპეციალური ზონები, ასე ვთქვათ, სადაც სხვადასხვა თემატიკის შეხვედრებიც იმართება, აქტივობები იმართება და აი შარშან მაგალითად ძალიან სასიამოვნო ზონა იყო, სადაც სხვადასხვა ასაკის ადამიანები სხვათაშორის მიდიოდნენ და ძალიან მნიშვნელოვან თქვათ აზრს აფიქსირებდნენ ან სხვადასხვა თამაშებში ერთვებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პარტნიორობა, როგორც ფესტივალისტვის, ზოგადად ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და წელს ისევ, რა თქმა უნდა, წარმოდგენილები იქნებიან და მნიშვნელოვანია, რომ თქვა სხვადასხვა აქტივობებში იქნება ფესტივალი ჩართული და მათ შორის ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში, იმიტომ რომ ემთხვევა ფესტივალის დღეებს და იქნება დიდი ეკრანი, რა თქმა უნდა, და გულშემატკივრობის, მოკლედ, დიდი ამბავი, რომელიც მიმართული იქნება, ხო, ჩვენი ქვეყნის გულშემატკივრობაზე პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 22-ში ვთამაშობთ საქართველოს ნაკრები და ზოგადად, ანუ მუსიკა, ფეხბურთი, თავშეყრა და ხო, თავისუფლება. ქალბატონო სოფო, საუბრისას თქვენ ხშირად ახსენებთ ხოლმე open air-ზე საუბრისას, რომ ის ეფუძნება თავისუფლების, მრავალფეროვნებისა და ტოლერანტობის პრინციპებს. საუბრის დასაწყისშიც ახსენეთ ეს და უფრო კონკრეტულად მინდა რომ გვიამბოთ, რას ნიშნავს ეს ღირებულებები თქვენთვის. აი მე ვფიქრობ, რომ 2009 წელს, როდესაც დავიწყეთ თბილისი open air-ი, აი როგორც უკვე აღნიშნე, ეს პირველი შეგრძნება თავისუფლების, რაც არსებობდა და გარემო პირობები ამ შემთხვევაში არის ერთ-ერთი მამოტივირებელი, ასე ვთქვა, თუ რატო შეიძლება რომ იგრძნო თავისუფლად თავი, ხო? და ასევე არაერთხელ აღნიშნეთ, რომ იმიტომ რომ ეს არ არის, ვთქვა, ერთჯერადი კონცერტი ან რაღაცა შეზღუდული რაოდენობის ადამიანზე გათვლილი კულტურული ღონისძიება, სწორედ ამიტომ რამდენიმე ათეულ ათას ადამიანს მასპინძლობთ ყოველწლიურად, ხო? და ბუნებრივია, რომ ეს არის სხვადასხვა შეხედულებების და აზრის მქონე ადამიანები. ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ მოხვდნენ იმ გარემოში, სადაც თვით გამოხატვა და ტოლერანტობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაღალი დონის, ასე ვთქვათ, რა. სწორედ აი ამის გამო მე გამოვარჩევდი, რომ სხვადასხვა ადამიანები შეიძლება მოდიოდნენ ფესტივალზე, მაგრამ ერთმანეთის მიმართ მიმღებლობა არის ძალიან მაღალი. ანუ ვერ ნახავთ კონფლიქტებს, ვთქვათ, რომელიც ფესტივალზე, თბილისის open air-ზე შეიძლება ხდებოდეს, რა. იმიტომ რომ ეს არის თავისუფლების, ასე ვთქვათ, კონძული და მე მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ვთქვათ, სამდღიანი გამოცდილება თუნდაც აი ამ ტოლერანტობის და მრავალფეროვნების და თავისუფლების მე ხშირ შემთხვევაში გადმოითარგმნება ხოლმე ყოველდღიურ ცხოვრებაში და მე ვფიქრობ, რომ მუსიკალური ფესტივალის, თბილისის open air-ის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კერა და მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ ყოველდღიურობაში გავითავისოთ ის, რომ შეიძლება ვიყოთ სხვადასხვა აზრზე, მაგრამ ერთმანეთს პატივი ვცეთ. და ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გკითხოთ სლოგანის შესახებ. მუსიკა ათავისუფლებს, პირველი წლიდან ამ სლოგანს ატარებს ეს ფესტივალი. მუსიკის როლზე საზოგადოებაში რომ ვისაუბროთ, მათ შორის რეგიონის მასშტაბით ფესტივალის გავლენაზე. თბილისი open air არის ჩვენი რეგიონის ყველაზე დიდი მუსიკალური ფესტივალი მასშტაბიდან გამომდინარე და მრავალფეროვნებიდან გამომდინარე. ეს არის ფესტივალი, სადაც რამდენიმე ათეული არტისტი იყრის ხოლმე, ანუ ბენდი ამ შემთხვევაში თავს. ქართულ არტისტებს, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად იგივე თანაბრად ეძლევა საშუალება, რომ გამოხატონ თავიანთი წარადგინონ, თქვათ, წლის მუსიკალური შეჯამება. მნიშვნელოვანია ის, რომ თქვათ, უცხოელი და ქართველი არტისტების, თქვათ, რაღაცნაირი თანხვედრა ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ადრე არსებობდა ეგეთი გამოცდილება, რომ თქვათ, ქართულ არტისტებზე შეიძლება ნაკლები ადამიანი მოსულიყო და თქვათ, ჰედლაინერზე, ამ პრე-ჰედლაინერზე უფრო მეტად კონცენტრირებული. დღევანდელ დღეს აბსოლუტურად შეცვლილია სიტუაცია უკეთესობისკენ, იმიტომ რომ როგორც კი იხსნება ფესტივალი და თქვათ, 6 საათზე ვინც დგას სცენაზე, რამდენიმე ასეული ადამიანი უკვე შეკრებილია. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თქვათ, უკუკავშირი მსმენელსა და არტისტ შორის ძალიან მაღალ დონეზეა. ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ დიალოგია ფაქტობრივად გამართული, იმიტომ რომ ადრე ეგ პრობლემა იყო, რომ თქვათ, არტისტს სურდა უკუკავშირის მიღება და თქვათ, იგივე ენის ბარიერი იყო და ასე შემდეგ. დღესდღეობით ეს ყველაფერი არ არსებობს. მე ვფიქრობ, რომ თბილისი open air-ს ძალიან დიდი დამსახურებაა ეს, რომ თქვათ, თვით გამოხატვა მსმენელს თავისუფლად შეუძლია უკვე არტისტთან მიმართებაში. მნიშვნელოვანია ის, რომ
თქვათ, სამეზობლო ქვეყნებიდან, მეზობელი ქვეყნებიდან არა ერთი ადამიანი მოდის ხოლმე კონკრეტულად თბილისი ოპენ ეირისთვის, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის ყველაზე დიდი მუსიკალური ფესტივალი, სადაც შეიძლება რეიპოვა შენი საყვარელი არტისტი ან ადგილზე აღმოაჩინო.